მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოზე ტარო ასეთ თემაზე. როგორ გრძნობთ თავს მასთან ერთად? რამდენად კომფორტულია თქვენი ურთიერთობა მასთან? ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს, ხომ არ არის შემთხვევით თქვენი პარტნიორი ენერგო ვამპირი თქვენთან მიმართებაში? Vnachot, aba, șevechit hoterti, taros, oșodzen taros, ra informația cu amastan dag av și rebit. Tkventum subukat grznopt tals, mastan urtier tubași, ese igi la peric argataris. Magram tkventu iglebit oveli mastan urtier tobis mere, ho, arax amas nișnuoba ra urtier toba gecnebat mastan, tut kven iglebit, Espironeba aris tkventan mimartebaši energo vampiri. Modit vnachot, aba, vincehla mi urept me. Თქვენ ყველაზე არ რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ვინც ახლა მიყურებთ თქვენ ჩემოკარგებო, რომ თქვენზე ზუსტად სიტყვასიტყვით ასრულდება. ვიღაცისთვის ეს იქნება ბოდვა, ვიღაცისთვის ეს იქნება ზღაპარი და ვიღაცაზე კი რეზონირდება. Ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. დავიწყოთ. ოშოძე ტარო თქვენთვის. Vegetrebit ეს იგი ურთიერთობის შესახებ. Ra ურთიერთობა, რამდენად გავსებთ თქვენ ეს ურთიერთობა სულიერად, მენტალურად, რა გრძნობები და რა ენერგეტიკა ტრიალებს ამ ურთიერთობაში. Თქვენ ორნი. Როგორ ჩანხართ თქვენ ორნი? Შეიძლება მოვიშველიო აქ აი ეს ტაროც, წრიული ტარო. Ai estaro. Modi amas kitkhot kho. Rogor khedavt tken orives. Rogor khedavt. Es are zalyan zaintereso taro svatashori, svatasva pozitsiebia da titouli pozitsia garkvel informatsias izleva. Rogor khedavt tken ekhla am etapse, dghesdgheobit. Nakhot, rogor khedavt taro tken ekhla am etapse. Italian mi-a fost istaro. Tandrogori originaluria. Triuli. Cam o vedeți, hriani arcani. Fortuna. Gamoțueva, nahet, sari gamoțuevis arcani, poziția, iseti, gamoțueva. Tkven geunibat samgaro, rom araci cardet, ramdinta ceiliba, itkusin șnebia, izbedia, i, ragaț aieseti. Da picrit, da nabijebi isegadat git. Da, agretve aketat snahet, tschrianis tasebia movida. Tschrianis tasebis saertot esaris kmaqopileba. Magram am shemtkhovashi nahet, amovida saertot amotrialebuli. Ese igi ukmaqopilo, kho? Aris ese igi am urtiertobashi ragatse kitkhvis nishnebi. Vnakhot aba ra kitkhvis nishnebia da ras ekheba es kitkhvis nishnebi. Oșoze ntaros davobrundit. Rogor khedavt tkven, ese igi saubrobt raze, randomnat kargi energiebis momtania es urtiertoba tkventvis, randomnat gavsebt dadebiti pozitiuri energiebit. Da aseti shekitvats aris, randomnat aris es tkventvis dadebiti energiebis momtani. Rogor khedavs oșoze ntaro. Ფიქრებს გააჩნია თავისი ენერგია, ვინც ახლა მიყურებთ, თქვენ მიგზავნით თქვენს ენერგიებს, ამდენთაც თქვენ ფიქრობთ, თქვენ მიყურებთ, თქვენი ყურადღების ცენტრში ვარ მე და ტარო. Ვნახოთ. Ამდენად ესეთი ენერგიების მომდანი. Აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ათიანი. Დაძაბულობა, ნერვიულობა.
ჩახშობა, რაღაც ის თქმა გსურთ და ვერ ამბობთ. გამონთავისუფლება საჭირო ამ ენერგიების. იმიტომ რომ ნახეთ, შეიძლება ითქვას, ცუდად გხდით. დროულად უნდა გამოანთავისუფლოთ შემოკარკო. თორემ ასეთი ენერგიების ფონზე, რომელიც არ ჩახშული, შეიძლება ადამიანი დაავადდეს ძალიან მარტივად. აქვე ჩანს ინტუიცია. თქვენი ინტუიცია კარნახობთ რაღაცას. თქვენი ინტუიცია რაღაცას კარნახობთ. აბა ვნახოთ ერთი ის რაღაცა, რას კარნახობთ ერთი საინტერესო ის რაღაცა რა არის, რასაც კარნახობთ თქვენი ინტუიცია ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენი ინტუიცია კარნახობთ, რომ ეს სიტუაცია უბრალოდ გფიტავთ. აქ წერია განკურნება. გფიტავთ ეს და საჭიროა თქვენი განცალკევება ამ ურთიერთობისგან. კიდევ გეუბნებით, ეს ყველაზე არ რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად გრძნობს თავის პარტნიორთან, რა თქმა უნდა, მისი არ არის ეს ინფორმაცია. ხო ხვდებით? აქ არის დიდი ენერგიები, სურვილი არის, მაგრამ ერთიანობა არ არის ურთიერთობაში. ერთსულოვნება, ერთიანობა არ არის. მოდით ახლა შევეკითხოთ წრიულ ტაროს. როგორ ხედავს წრიული ტარო? მის გრძნობებს თქვენს მიმართ. როგორ გრძნობს წრიული ტარო? მის გრძნობებს თქვენს მიმართ. როგორ გრძნობს წრიული ტარო, მის გრძნობებს თქვენს მიმართ, ნახოთ. მის გრძნობებს. Ну, აქ ჩანს პიროვნება, რომელიც გიახლოვდებათ მომავლიდან. საკმაოდ შარმი აქვს ამ პიროვნებას. და გრძნობებიც, ის როგორ გრძნობებიცით, ლტოლვა. თქვენი მორჩილებთ ამ ადამიანს. დამორჩილებული ყავთ. მაგრამ არის კითხვის ნიშნებიც. ვნახოთ აბა ერთი, როგორ გრძნობთ თავს თქვენ. იმიტომ რომ აქ კი ბატონო, დამორჩილებული ყავთ ეს ადამიანი, მაგრამ ნუ რაღაცა ენერგიის ფასად გესმით, რაღაცა ენერგიის გაღების ფასად ყავთ თქვენ დამორჩილებული ეს ადამიანი. აბა ვნახოთ ერთი. ნახოთ რა ენერგიებით აქ ჭირდათ თქვენ. წარსულში კოშკი ჩანს. წარსულში კოშკი ჩანს. აფე მინდა გითხრათ, რომ თქვენ აი ამ პიროვნების დამორჩილებით უფრო კარგ პერსპექტივას უშვებთ ხელიდან, მინდა გითხრათ. რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი, ერთი შევეკითხოთ. რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი? სხვათა შორის ამ პიროვნებას რაღაც განსაკუთრებული დაცვა აქვს. განსაკუთრებული ენერგეტიკული დაცვა. დაუბრძენებელი ადამიანია. ჯერ კიდევ სჭირდება რაღაც გამოცდილებების მიღება. ერთი გამოცდილების კი არა, გამოცდილებების. ცხოვრება წინ აქვს ამ ადამიანს. შეიძლება ეს იყოს 55 წლის, მაგრამ მაინც ესეთია, როგორც ბიჭური აღტკინებით რაღაცა ესეთი. ბიჭური დაინტერესებით. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად თქვენი ბედია ეს პიროვნება. ძალიან შენელებულია სიტუაცია ამ ადამიანთან დაკავშირებით. ძალიან. ეს არ ამგონია, რომ თქვენი ბედი იყოს შემოკარგო. არ ამგონია, იმიტომ რომ თქვენ ჩანხართ აქ თითქოს ამ პიროვნებასთან ურთიერთობით დამთავრდება თქვენი ეს ეტაპი, თქვენი ცხოვრების ეს პერიოდი. და თქვენი გამოფხიზლება ხდება, რაღაც ახლებურად დაინახავთ ცხოვრებას. აი ეს ურთიერთობა თქვენ დაგანახებთ რაღაცას ახლებურად, თქვენ ცხოვრებას. შეიძლება, რა ვიცი, ისე განვითარდეს მოვლენები? ალბათ შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ძალიან გართმევთ ეს პიროვნება ძვირფას დროს, რომ იცოდეთ. ეს საუბრები იქნება, ეს დაპირებები იქნება, თუ რა იქნება.
საუკეთესო დღეებს, საუკეთესო თვეებს და შეიძლება ერთი ორი წელიც კი, ნუ რაღაც აი ესეთი. დაგაკარგვინოთ ამ ადამიანმა ამ დაპირებებით. Vnahot perspectiva, multirtobis perspectiva, vnahot erti, momavalshi. Momavalshi, multirtobis perspectiva. Tkveni survili, chansak, imdena didi survili, rom mogbezrdat martok opnam. Tkvens megobrebs, tkvens dakaleps, ghedat rom qelas, an umravlisobas qavt megobari, an meughle, da tkven ki khart marto. Da, titkos agatsnairat tkvens tavs adarebt mat rom ai isini ro ase arian me kide ese var ar ginat shedareba qelas tavisi bedi aku shemokargo sheileba tkven iseti bedi gamogichndet rom isini shemognatodren shemognatrodren tkven amiton nuedrebit sxvebs ai nakhet bavshi bavshuri bunebit romeli tsigureba tsin და ხედავს რომ რაღაცა ისე სილამაზეა იქითკენ და უნდა რომ ესეც იყოს იქ რაღაცა ამ სილამაზეში გარეული, მაგრამ ჯერჯერობით ჩაგედილია ეს კარები. დადგებათ რომ გაიხსნება ეს კარები და თქვენც ნახავთ აი ამ სილამაზეს. ამ სილამაზეს და გაერევით აი ამ როგორ გითხრათ, მიიღებთ ამ კმაყოფილებას, რაც ასე ვთქვათ რომ შურს თქვენ დაქალებზე, რომ ისინი მარტო არ არიან. Tumca ეს პროცესი მიდის ნელა, რატომ? Იმიტომ რომ აი ეს ადამიანი აფერხებს ამ პროცესს. Ამ ადამიანით ხართ ჯერჯერობით ამ ეტაპზე დაკავებული. Დამორჩილებული ყავთ ეს ადამიანი, მაგრამ რა გინდათ? Სინამდვილეში თქვენ ხართ დატყვევებული ამ ადამიანით. ის კი დაიმორჩილეთ, მაგრამ თქვენ ხართ დატყვევებული მისი გზნობებით. Მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Თქვენ გეფიქრებათ? Uperspectivo, urtiertoba, uperspectivo, dat kven kargat zvirpas dros, tsleps, da imas, imas raina guleba. Vnahot, tkvenda is, rogorčanhart, tkvenda is, vnahot, rogorčanhart, tkvenda is, tkven mastan urtiertoba, ise gabet nerept. Imdenat ვერ ხედავთ მასში ვერაფერ ცუდს. Რომ აი თავი ბედნიერი გონია და შეიძლება ითქვას თქვენზე ბედნიერი არავინ არ გონიათ იმ წუთში პლანეტა დედამიწაზე. Მაგრამ ნახეთ, ნახოთ ახლა ეს პიროვნება როგორ არის წარმოჩენილი აქ ოშო ცენტაროში. Აი ნახეთ ნიღაბი, მამაკაცი აფარებული სახე ნიღაბი. Მამაკაცი სახეზე აფარებული ნიღაბი. Და გეუბნებათ, ძალიან ისეთი დიპლომატია. Da, ძალიან ჭუიანი სხვათა შორის. Ну, რა უნდა ახლა ქალიშებმას, ქალის, რომელსაც უნდა პარტნიორი რომ ყავდეს გვერდით, რა უნდა მისანე ქალიშებმას. გეუბნებათ რომ მენდე, მენდე მე სანდო ვარ, სანდო. გვერდში დაგიდგები. ვიქნებით სულ ერთად. აი ესე. ვიქნები შენი ერთგული და ამ დროს თქვენ გჯერათ. Იმიტომ რომ აი ესეთ სასიამოვნო ნიღბით გესაუბრებათ, ნახეთ? Ai ასეთი კეთილი ნიღბით. Სინამდვილეში კი დიდი ერთი ქვეწარმავალია, ხო? Დიპლომატიური მიდგომა, გეხვევათ კისერზე, გეხვევათ და თქვენ კი გონიათ რომ დამორჩილებული ყავთ, მაგრამ იმას უფრო მეტად ყავხართ დამორჩილებული, ეს რო იცოდეთ. Ეს ადამიანი მოქმედებს ძალიან ნელა, აუჩქარებლად და წინ აქვს გათვლილი ძალიან ისეთი ნაბიჯები. Mi ar vici ehla tkventan rashi shirdeba aseti mizakvroba. Vnakhot aba interesi misi vnakhot. Khomarjobia interese shevekitkhot osho tsentaros, shevekitkhot. Kitkhot osho tsentaros misi interesi vnakhot. Da ertor shekitkhvas davsvalt da davasrulot. Misi interesi tkventan mimartebashi. Ამ ადამიანს უხარია. Ამ ადამიანს უხარია, რომ ფაქტიურად თქვენზე გამარჯვებულია. Ამ ადამიანმა მოიგო თქვენი გული და ის ზეიმობს თავისთვის ისე ჩუმად ზეიმობს, მაგრამ არ არის ეს ხანგრძლივი ეს ზეიმი, მინდა, რა ვიცი, მივაწვდინო მენტალურად
ასეთნაირად მინდა მივაწვდინო, რომ ნუ ჩქარობს. Გამარჯვება შორს არის. Ეს ადამიანი შეიძლება ტვირთად გექცეთ. Და დიდ სიმძიმეთ, მე მგონი არის კიდევაც უკვე ტვირთი, რამდენთანაც თქვენ სულ გეფიქრებათ მასზე. Სულ გეფიქრებათ. Სულ რაღაცას ითხოვთ მისგან, რაღაცა გინდათ, რაღაცა გსურთ. Მისი ერთგულება, მისი გვერდში ყოფნა. Გესმით, მაგრამ ეს არ არის, არ გაქვთ ეს. Არ გაქვთ ეს, ნახოთ აბა რას გირჩევთ ტარო, თქვენ რას გირჩევთ? Раз гирчевт თქვენ ტარო, ნახოთ. Ოშოძენ ტარო, რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში? Ტარო გაჩვენებთ თქვენ, რომ დაწყნარდეთ, უბრალოდ დამშვიდეთ, გაწონასწორდეთ, რომ თქვენს გვერდით თუ საერთოდ ვიზიდაც ფიქრობთ აი ეხლა ამ ეტაპზე. Мам შენივრად იცის რომ თქვენ ხართ პატიოსანი ადამიანი, არ გაქვთ გვერდით არავინ და გაქვთ კიდევ რაღაცა, არ ვიცი, რაღაც საშუალება თუ ფინანსური თუ რაღაც ინტერესი აქვს ამ ადამიანს. Მოკლედ ჩანს ეს პიროვნება როგორც ორგული. Მინდა გაითვალისწინოთ. Თუმცა ახლა არ თქვათ რომ ტაროდან გაიგეთ პირველად. Თქვენ ამაზე გვენა ფიქრიც გაქვთ და იცით კიდევაც რომ ეს პიროვნება არის ორგული. Და კითხვის ნიშნებიც გაქვთ და ეჭვებიც გაქვთ მასზე. Ორსახოვანი ადამიანი. Мамაკაცისთვის აი ეს ქალბატონია ორსახოვანი და თუ ქალბატონი მისმენს, მაშინ მამაკაცია, ესეთი ორსახოვანი, ხო? აი ესეთი ორსახოვანი ადამიანი, წაღანაც გამოჩნდა დიპლომატი, პოლიტიკა, ასე ვთქვათ, დიდი გველი რო იყო და ნიღაბი. აი ეს არის ის ადამიანი, რომელიც გეუბნებათ, რომ მე კეთილი ვარ, მე ბოროტებას არ ჩავიდნ და არ გატკენ გულს, არა. აი ამ სიტყვებით შემოვიდა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში. Ай сети ситуация чемокаргебо თქვენკენ. Модит ეხლა შევეკითხოთ ძალიან ისე მოკლედ. Хо, ჯერ ეს ერთი ამ ურთიერთობაში პერსპექტივა, სასიკეთო პერსპექტივას ვერ ხედავს ტარო და მეორეც ეხლა ნახოთ თქვენი მომავალი. მოკლედ საჯაროდ იშლება აი ესე ტრიული და ოშოძენ ტარო. ნახოთ თქვენი მომავალი პირა ურთიერთობაში. Თქვენი მომავალი ნახოთ. Შესანიშნავია. Აქ ამოდის რვიანის ხმლები და შვიდიანის ხმლები. Ყველანაირი წინააღმდეგობა, ყველანაირი მამაძაღლობა ვიღაცისგან თუ ვინმესგან თუ შეიძლება კონკრეტული აი ამ ნიღბოსანი პიროვნებისგანაც ყველაფერი სუსტდება და პირიქით ამოვიდა, ნახეთ, დასუსტებული, დამარცხებული. დამარცხებული. Აი ასე რომ ყოფილიყო, მაშინ ეს არის გამოუვალი სიტუაცია. Მაგრამ ვინაიდან არის ასე, ესე იგი, ეს გამოუვალი სიტუაცია არის შესუსტებული, აღარ არის გამოუვალი, ანუ იხსნება, გესმით, გზები იხსნება. რა შეეხება ამას? Ასე რომ ყოფილიყო, ეს არის რომ აი ახლა არსებობს ეს ადამიანი და ძალიან აქტუალურია. მაგრამ ვინაიდან ასეა, ეს არის უკვე დამარცხებული. ეს არის ადამიანი, რომელიც შემოპარულია და რაღაცას ეზიდება თქვენგან. შეიძლება ეს იყოს ენერგია, შეიძლება იყოს ენერგო ვამპირი, გესმით, აი რაღაც ეს. ენერგო ვამპირი არანაკლებ ქურდბაცაცა მინდა გითხრათ, რომელიც ართმევს ადამიანს ძვირფას ენერგიას, რომელიც ღვთისმადლია და ისაკუთრებს ამ ენერგიას. ეს თვითონ არც კი იცის, ისე გაუცნობიერებლად ხდება ეს ყველაფერი. გაბრაზებთ, გამწარებთ და ასეთნაირად ქაჩავს თქვენგან ენერგიას. აი ესე, გატყუებთ, ფიქრში გაგდებთ, ნოსტალგიაში და დეპრესიაში გაგდებთ. აი ესე, ეს არის ენერგო ვამპირიზმი. ასე რომ, ძალიან ადვილი მისახვედრებელია. ადამიანი, რომელიც განერვიულებთ, რომელიც გაბრაზებთ, ის არის ენერგო ვამპირი. მას მიაქვს თქვენგან ენერგია. იმ წუთში უნდა გამოფხიზლდეთ და უნდა უთხრათ საკუთარ თავს, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. ამ სიტყვებს რომ მიტყვით, უკვე გააცნობიერებთ სიტუაციას, რა თამაშიც მიდის კონკრეტული პიროვნების მხრიდან და აღკვეთავთ აი ამ კავშირებს. დისტანცირდებით და მას გაუშვებთ თავის გზაზე, ან თქვენ წახვალ თქვენს გზაზე, რომ ჩაიხსნას ეს ძაფები და არ მისცეთ მას საშუალება ენერგო ვამპირიზმის, ენერგიების წაგლეჯვის საშუალება რომ არ მისცეთ. Ай, ese.
Didi matloba rom iqavit chemtan erta tavidan bolomde rom mismendit rom miqurebdit. Didi matloba visats gamotserili gaqt aros arxi tkvens. Didi matloba khurmesi vins ekhla itsert tkvens didi matloba chemokargebo da vins tumris statusit khart shemosulde jerver gadagiqvetiat gamoitserot tu ara tkvens didi matloba rom miqurebt da misminet. Rad ce eva personalurat aros cartis gashlis suvel tatuis. Și gaxenet, chems telefonis numers hutits hrats hra, hutish vidish vidi, sami otri sami. Vimeureb, hutits hrats hra, hutish vidish vidi, sami otri sami. Dami reket, dami mesijet, daut quattro sati, dat quentuis gavshalot, taro, quensave, shegut hobzet, quenive, chartulovit. Am informații, quenic nebit gapt hilebuli, anu shei yarahebuli. Hutit schrat schra, hutit vidi vidi, sami otri sami. Ești aici, ce mi telefonis numere. Minda gisurot, jamrteluba, bedinireba, karkat opna, da hutit șețevna conodet. Mama olșe, pădramte.